ინდიანა-საქართველო სოფლის მეურნეობის განვითარებას ჰქვია კონფერენციას, რომელიც თბილისში დღეს დილით გაიხსნა. საქართველოს ინდიანას შტატიდან დელეგაცია სტუმრობს. ჯგუფში ინდიანას უნივერსიტეტის ის პროფესორები შედიან, რომლებიც სოფლის მეურნეობის დარგში მოღვაწეობენ. სიმინდის მოყვანა, მიწის დამუშავება, სარგავი მასალების წარმოება, საკონსულტაციო სისტემის მოწყობა, ახალი ტექნოლოგიების ათვისება. ამ მიმართულებებით უცხოელი სტუმრები ქართველ კოლეგებს საკუთარ გამოცდილებას უზიარებენ და სემინარს ატარებენ. კონფერენცია, რომელსაც ექსპო-ჯორჯია მასპინძლობს, კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობს. ვიზიტის ფარგლებში პროფესორები გასვლით ღონისძიებებს და ფერმერებთან შეხვედრებსაც გეგმავენ. ჩამოსული არიან ინდიანას უნივერსიტეტიდან პროფესორები, რომლის მთავარი მიზანია დაეხმაროს ადგილობრივ ფერმერებს ტექნოლოგიების სხვადასხვა მეთოდების გადმოცემაში, იმისათვის რომ ადგილობრივმა ფერმერებმა შეძლონ საკუთარი წარმოების გაუმჯობესება. Grow and enhance the productivity. ჩვენ ექსპერტთა ჯგუფი ჩამოვედით, რათა ხელი შევუწყოთ საქართველოსში სოფლის მეურნეობის დარგის უკეთ განვითარებას. აუცილებელია ახალი ტექნოლოგიების დანერგვა. ჩვენი მიზანია ვიპოვოთ გზები ქვეყანაში პროდუქტიულობის განსაზრდელად.